ფეხბურთელები მაგრები არიან, არა გოგოებო? ეს რა იყო? მგონი ჩვენი წასვლის დროა. არადა ყველაფერი კარგად დაიწყო. მარჯვნივ მარცხნივ, მარჯვნივ მარცხნივ. კოსტა გოგოებს რა დაემართათ? არ ვიცი. გამარჯობა კალათბურთელებო, აქ მოვედით რომ ვივარჯიშოთ. მასკოტ, მზად ხარ ვარჯიშისთვის? გოგოებო, ნახეთ, ყველა შოკშია. არ მესმის კალათბურთელებო, რა პრობლემაა? ჩვენ ხომ ბანი ვართ? ხო, ყველაფერი კარგად არის, უბრალოდ ცოტა გაღიავდნენ. ხო, გავღიავდით. გოგოებო, გვეხუმრებით ხო? გადაწყვიტეთ, რომ ყველა ჩვენი კლასელი შეგეშინებინოთ, ხო? მაგარია. ხო, ისე ჩვენი შეშინებაც გამოგივიდეთ. არავის შეშინება არ გვინდა, უბრალოდ სავარჯიშოდ მოვედით. მასკოტ, მოდი და მოგვესალმე. მასკოტ, არ გესმის? ხო, თუ შენც უნდა გეშინოდეს ჩვენი. მე ამ ბაჭიაჩი ლიდერებს არ ვიცნობ, მე სხვა ადამიანებს ვიცნობდი. კარგი გოგოებო, ბევრი ლაპარაკი როგორც ჩანს არ არის საჭირო. ვივარჯიშოთ. ხო, ვივარჯიშოთ. 1 2 3 4. G A M A R J V E B A. გოგოებო, აგვიხსენით თქვენ გარეგნობას რა დაემართა. G A M A R J V E B A. მასკოტ, მოკლედ მეგობრებო, გოგოები ზვები გახდნენ. რა? რა ზ? ასობ გერაზე რას ნიშნავს? ვერ ხვდები, ან რას გვასწავლი? გვითხარი გოგოებს რა დაემართათ? ზომბები არიან, ზომბები, ზ მაგას ნიშნავს, ნამდვილი ზომბები გახდნენ. ყველა მერის გარდა. რა?